빨리 수분해가 건강. 만디디, 만디디, 자기가 마카나로 뭘 빨아? 마카나 소유. 락스네, 엘레네, 뭐? 락스만 가이 다치스 마카나. 다스레미 들어가 차차게 뭐 있어? 마카나레보, 크리미나레보. წარმოუდგენელი დაძაბულობა ეხლა აქ პოლიცია ცდილობს რომ ელენე ხოშტარია მოაშორონ მანქანას საპატრულო პოლიციის მანქანას დეპუტატია უკვევა არ ადა ხელი არ დაადო ხელს უნდა გუშლი ხელი არ მოგდა დეპუტატი ხელი არ მოგდა დაბრუნდა ბანდიტი ელენეში ჩვენ რა ხდება აი ფაქტო კიდე არ გაქვს